ახან დუბინკები რა ვქნათ მანამდე მოვა დუბინკები რა თქმა უნდა ლომსაძე ფულს გადაიხდის და მოვა იტყვის შემია ვიტყვი ეს არის თბილისის საკუთრება თბილისის მერიის საკუთრება არსებობს თბილისის მერია არსებობს თბილისის ის კანონით ერთადერთ შემთხვევაში არის შესაძლებლობა გითხარით მე სამედიცინო ხარისხის შემოწმების შემთხვევაში მაგრამ თუ პაციენტს არ მიიღებ იქ სამედიცინო ხარისხს ვერ განსაზღვრო ქიმს როგორც ეგეთი გაფიცვის უფლება არ აქვს იმიტომ რომ ამით ზარალდება ადამიანის სიცოცხლე და პაციენტი ჯანდაცვის სამინისტროს ჩვენ სიტუაციაში უბრალოდ იბანს ხელს. კარგი, არ ინტერესდება ექიმების და ექთნების ბედით, მაგრამ როგორ არ უნდა დაინტერესდეს ამ 40000 ბენეფიციარის ბედით? კი ბატონო, მისცეს უფლება რომ ამ სამარცხვინო ადამიანებმა თანხა გადაიხადეს და ჩაიგდეს ეს ორი დაწესებულება ხელში. კი ბატონო, თქვა საკუთრება მათია, მაგრამ განკარგვაში შემოვიდეს ჯანდაცვის სამინისტრო. არ შემოუშვებთ მაგას ჩვენ დაწესებულებებში. მერის მოადგილემ გუშინ შეხვედრაზე ჩვენს თანამშრომლებს ასე გამოუცხადა, რომ რა თქმა უნდა ბავშვებს პოლიკლინიკა. ბავშვები ისედაც იზრდებიან. დღევანდელი მდგომარეობით გაფიცული ვარ და შეჩერებულია მუშაობა გუშინ შუადღიდან და ჩვენი მოთხოვნა არის ძირითადი, რომ შემთხვევით ადამიანს უვარდება ორი სერიოზული დაწესება სამედიცინო დაწესებულება ხელში, თხოვულობთ დროებით მართველს, სანამდე საგამოძიებო სტრუქტურები არ დადებენ დასკვნებს.